ალბერტ აინშტაინის გამონათქვამები. ადამიანის განათლება გაცემული პასუხებიდან კი არა, დასმული კითხვებიდან უნდა განვსაზღვროთ. ცხოვრება ველოსიპედის ტარებას გავს. თუ წონასწორობას დაიჭერ, ესე იგი ცხოვრება გრძელდება. ისწავლეთ გუშინდელი დღიდან, იცხოვრეთ დღევანდელი დღისთვის, არ დაკარგოთ იმედი ხვალინდელი დღის. თუ 6 წლის ბავშვს ვერ უხსნი, ესე იგი შენც ვერ გაგიგია. მე არასდროს ვფიქრობ მომავალზე, ის ისედაც სწრაფად მოვა. მე არ მაქვს რაღაც გასაოცარი ტალანტი, მე უბრალოდ ცნობისმოყვარე ვარ. არასდროს დაკარგო ცნობისმოყვარეობის გრძნობა. ბევრი ამბობს, რომ მხოლოდ ინტელექტს შეუძლია მეცნიერებაში რამე ღირსშესანიშნავის გაკეთება, მაგრამ ისინი ცდებიან. ეს ყველაფერი ხასიათზეა დამოკიდებული. თუ ფაქტები არ ემთხვევა თეორიას, მაშინ შეცვალე ფაქტები. მშვიდობა ურთიერთგაგებით მიიღწევა. გარემო ყველაფერია, რაც ჩემში არაა. მეცნიერი საწყალი ფილოსოფოსია. ცოდნის ერთადერთი წყარო გამოცდილებაა. მოდი ნუ მოინდომებ წარმატებულ კაცად ყოფნას. იბრძოლე იმისთვის, რომ იყო ღირსეული და დაფასებული. შეისწავლე თამაშის წესები და ითამაშე ყველაზე უკეთ. კარგად ჩაიხედე ბუნებაში და ყველაფერს უკეთ მიხვდები. ინფორმაცია ცოდნას არ ნიშნავს, წარმოსახვა ცოდნაზე მნიშვნელოვანია. თუ არ შეგიძლია ახსნა ადვილად, მაშინ უბრალოდ საფუძვლიანად არ იცი. მინდა ვიცოდე ღმერთის ფიქრები.